აფხაზეთის ჯანდაცვის მინისტრი ლაშა ქარდავა წალენჯიხისა და ზუგდიდში მცხოვრებ აფხაზეთიდან დროებით დევნილებს შეხვდა. შეხვედრის ფარგლებში განიხილეს ჯანდაცვითი მიმართულებით არსებული საჭიროებები და გამოწვევები. დევნილებთან შეხვედრები აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარის ლევან გალობლიშვილის დავალებით აქტიურად მიმდინარეობს, რომლის მიზანიც აფხაზეთიდან დროებით დევნილებისთვის არსებული პროგრამების გაცნობა და მათ საჭიროებებზე მორგებული პროგრამებისა და პროექტების განხორციელებაა. თავმჯდომარის ინიციატივით ვაგრძელებთ შეხვედრას ჩვენს დროებით დევნილ მოსახლეობასთან. დღეს შეხვედრები გვქონდა წალენჯიხისა და ზუგდიდის რაიონში. გავაცანით 2025 წელს მოქმედი პროგრამები, ვსწავლობთ პრობლემატიკას, საჭიროებებს, რათა მინიმუმ ეფექტურად დავგეგმოთ განსახორციელებელი ღონისძიებები. შეხვედრებს ასევე ესწრებოდნენ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები და ვცდილობთ ერთობლივი ძალებით გადავჭრათ ყველა მიმდინარე პრობლემები და საჭიროებები. ყოველთვის იყო რაღაც შეხვედრები, მაგრამ ეხლა ძალიან გააქტიურდა და ამას მივესალმები, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია. ძალიან მიხარია, რომ დღეს ბატონი ლაშა მობრძანდა და ხალხს გაეცა პასუხი.